თაური დარტყმისგან დაიბარი თუ ჰაერი? ჰაერიდან გატანილი მირჩევნი. თაური. ძაღლებს თუ კაკები? ძაღლებს. ძაღლებს. დასვენებს სხვაში გიჩენ რა საქმეა სხვა. მეც სხვა. ვოის უფრო ხშირად რა. მე მივწერო. აი ფეხსაცმელი კაი. ფეხსაცმელი. სუსტი წერტილია ჩემ. ახალი ტელეფონი თუ ახალი ლეპტოპი? ტელეფონი. ტელეფონი მაქვს და ლეპტოპი. MMA. უფრო საინტერესო ბრძოლებია. თბილისი რა თქმა უნდა. უნდა უპასუხო ამ კითხვას. თბილისი. ამ კითხვასაც უნდა უპასუხო. სამტრედია. მე ბრიუსე. დებრუნი რა თქმა უნდა. რავი, ეს ბოლო სეზონი ფერნანდეში. დინამო რეკო ახალი ბათუმი არენა. დინამო მაინც უფრო მშობლიურია რა ჩემთვის. დინამო არენა, იმიტომ რომ ჯერ არ მაქვს ბათუმის სტადიონი ნანახი და. Instagram. ნიგზიანი ჩუჩა ფილიანი. ნიგზიანი, ясно. დიდი ხაჭაპური. მეგრული ხაჭაპური. იმერული. ჰაუს ფოტოს მუსიკის მოსვლა გიჩემია თუ ფილმების ყურება? მუსიკის მოსვლა. ფილმების ყურება. კალათბურთის ყურება თუ ჩოგბურთის? კალათბურთი. ნუ არც ერთი რა. ძირითადად ჯერ იმ გუნდის მაისური ჩემპიონობა ხო ჩემპიონობა სადაც თამაშობ თუ ერთხელ რა ხდება საქართველოს ნაკრების მაისური მსოფლიო ჩემპიონატი? რა თქმა უნდა საქართველოს ნაკრების მსოფლიო ჩემპიონატზე რომ გავიდეთ მსოფლიო ჩემპიონთა ლიგის ვიზა თუ ჯერ მოგება თუ ევროპის ჩემპიონატი საქართველოს ნაკრებთან და ჯგუფიდან გასვლა? ოპა ზან არ ვიცი. ნუ ნაკრებით გასვლა ჯგუფიდან. მაინც ნაკრებია და საქართველოს სახელი. მაგრამ ჩემპიონთა ლიგის მოგება ეს ანუ კარიერულად. რავი, წეხან ხომ სოფლიოზე ვითამაშით. ეხა ევროპაზეც ვთამაშობ და მოდი ლიგა იყოს ორ ჯერაზე. რომელი ფუნქციონალს განიცდის? გოლი თუ საგოლე პასი? გოლი. დავისა. Breaking bad. ხო არ მოხარშავთ. Breaking bad. Let's cook. დასვენების საქართველოში გატარება თუ დუბაიში დასვენება? ხო ზოგს ურჩევნია საქართველოში, მაგრამ მე დუბაის ვამჯობინებდი. გააჩნია რა, ანუ ეს ერთი თვით დუბაი, მაგრამ ისე მშობლიურ ქვეყანაში ყოველთვის ჯობია. ანუ მოდი თუ დასვენება დუბაიში დავისვენოთ აშენ. ჯოფია დუბაი. ტომი და ჯერი. ბავშვობაში ეროვნულ სპორტზე რომისკენი ხავტონისკენი ჯერისკენი. მაგრობალეში უვითან. რასბალეში ყობდი სულ ეგიგებდა ტომისკენ. ერთხელ ვერ დაიჭირა ტიგმაც. ბუფონ. ბუფონ. ლეგენდა. ეს რომელი? რონალდო. არა, ანუ ჩემი კეკი შენია ეს კეკი. შენ მეკითხები როგორც ანუ რომელი მომწონს, ხო? ჩემი საყვარელი ფეხბურთელია რონალდო და ხა ეს შეიძლება თქვა რომ მესი ჯობია. აი, თვითონვე გაცა პასუხი ამ კითხვას. თავისი ისა ყოველას. მესი. საუკუნის ფეხბურთელად დაასახელეს ხა ამ რონალდო. რონალდო? როდის ეგ? რავი, როდის და? როდის? როდის? იცი ეგეთი რამე? ჰა? არიცი?
და როდის კომერე გეკითხები და გამეჩიტვა. ო, ერთი თვის უკა სადაც დუბაიში იყო დაჯილდოვე. აი, ხო, ამიტომ. და 2000 საუკუნე, ამ საუკუნე, ხო რა. 21 საუკუნის საუკეთესო ფეხბურთელი არის რონალდო. ეგრე დაასახელეს ახლა.